ხვეხებოდა ოპერატიულ ტექნიკური დეპარტამენტის ფუნქციას. მე მიმაჩნია, რომ ოპერატიულ ტექნიკური დეპარტამენტი უნდა იყოს მხოლოდ საშუალება იმისათვის, რომ უფლება მოსილმა პირმა, და ეს შეიძლება იყოს განმარტა, ეს შეიძლება იყოს გამომძიებელი, თქვათ დანაშაულის, ეს შეიძლება იყოს პირის ძებნისას, თქვათ ოპერატიულ სამძებრო საქმიანობით რომ არის რაც არის გათვალისწინებული, ეს შეიძლება იყოს კონტრდაზვერვის ან დაზვერვის მიზნებისთვის. ზეგი, ამ ოპერატიულ ტექნიკურმა დეპარტამენტმა უნდა უზრუნველყოს ამ უფლებამოსილი პირისთვის ფარული საგამოძიებო მოქმედების შესრულების შესაძლებლობა. ანუ, სხვაგვარად რომ ვთქვათ, ის როდესაც იხსნება არხი წარმოდგენილი კანონპროექტთა პაკეტის მიხედვით, ამ ეს არხის გახსნა შეუძლებელი იქნება, თუ არ შეასრულა სათანადო ოპერაცია პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორმა. ჩემი კანონპროექტის მიხედვით ეს არის მარეგულირებელი კომისია ან რაიმე სხვა სახელმწიფო დაწესებულება, ეს არხი ვერ უნდა გაიხსნას. აი, როცა არხი გაიხსნება, ამ დეპარტამენტმა უნდა უზრუნველყოს, რომ იმ კონკრეტულმა უფლებამოსილმა გამომძიებელმა თუ პირმა მიიღოს ეს ინფორმაცია. თავად მას არ უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა მოისმინოს ინფორმაციის შინაარსი, ჩაატაროს რაიმე ანალიზი. წინააღმდეგ შემთხვევაში ის თავად იქცევა საგამოძიებო ორგანოდ. და თუ იქცევა საგამოძიებო ორგანოდ, მაშინ აშკარად გაჩნდება ინტერესთა კონფლიქტი. იმიტომ რომ საგამოძიებო ორგანოს შეიძლება გაუჩნდეს სურვილი არასანქცირებული ოპერაციის განხორციელებისა. და თუ თავად მასვე ექნა შესაძლებლობა ამ ოპერაციის განხორციელების, მაშინ აქ უკვე ჩნდება დანაშაული. შემდეგი შეკითხვა. რასაკვირველია, მოსფარული მოქმედებები, ეს მოსმენები შეიძლება იყოს როგორც კანონიერი, ასევე უკანონო. Но განსხვავება ის არის, რომ კანონიერად შესრულებული ფარული ოპერაცია, შედეგად მიღებული ინფორმაცია შეიძლება იქცეს მტკიცებულებად, უკანონო მოსმენით მტკიცებულებად ვერ იქცევა, მაგრამ უკანონო მოსმენით მიღებული ინფორმაცია შეიძლება ასე გამოყენებული იქნეს სრულიად უკანონო, მათ შორის დანაშაულებრივი მიზნის მისაღწევად. და ესეთი მოქმედება არის დანაშაულებრივი მოქმედება. როგორ იყო ადრე? და ის დაცო ის ინფორმაცია, რომელიც აღმოჩნდა შინაგან საქმეთა სამინისტროში თუ სადღაც კასრებში, როგორი იყო? მე არ ვიცი სიმართლე გითხრათ, როგორი იყო, მე შემიძლია გითხრათ, როგორი შეიძლება ის ყოფილიყო. შეიძლება ინფორმაციის ნაწილი მოპოვებული იყო კანონიერად და ნაწილი უკანონოდ. კანონიერად მოპოვებული შეიძლება შენახული იყო კანონიერად და შეიძლება შენახული იყო უკანონოდ. იმიტომ რომ კანონი ამბობს, რა ტიპის ინფორმაციის შენახვა არის დასაშვები და რა უნდა განადგურდეს მაშინვე, როგორც კი ამ ინფორმაციას მიიღებს, იმიტომ რომ ასეთი რამის შენახვა არის დაუშვებელი. რასაკვირველია, ფარული მოქმედებები, მათ შორის მოსმენები, პირველ რიგში არა, შეიძლება გამოყენებული იქნას მხოლოდ ლეგიტიმური მიზნით. ბიზნეს ინტერესებისთვის ასეთი მოქმედება არ იქნება ლეგიტიმური, მხოლოდ დანაშაულის გამოძიებისას, მხოლოდ ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის შესახებ კანონით გათვალისწინებული რამდენიმე შემთხვევისას და კონტრდაზვერვის მიზნებისთვის და დაზვერვის მიზნებისთვის. აი, ეს არის მხოლოდ ლეგიტიმური. ბიზნეს ინტერესებისთვის ამ მეთოდების გამოყენება არის დანაშაულებრივი ქმედება. ბატონი აბულაშვილის შეკითხვა იყო, 153 პრიმამულს ეხებოდა. პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის კომპეტენცია ვრცელდება ყველა მოქმედებაზე, ყველა ფარულ საგამოძიებო მოქმედებაზე. ოღონდ როგორც ამ წარმოდგენილი პაკეტით, რასაც დღეს განვიხილავთ, ასევე ჩემი არ წარმოდგენილი კანონპროექტით, იქ ჩვენ ვამახვილებთ იმ ტექნოლოგიაზე ყურადღებას, რაც ეხება ელექტრონულ მეთოდებს, პირდაპირ მიერთებას, კომუნიკაციის საშუალებების გამოყენებას. ამ ნაწილზე, თორემ ინსპექტორის მოქმედება ყველაფერზე ვრცელდება. და თქვენ შეკითხვა ეხებოდა 10 პრიმამულს, 10 პრიმა პუნქტს, სადაც საუბარი არის რეესტრზე. თუ ფარული საგამოძიებო მოქმედების შედეგები
მიკუთვნებული იქნება სახელმწიფო საიდუმლოებას, როგორც ეს არის წარმოდგენილი პაკეტით. მაშინ ეს რეესტრი ფაქტობრივად იქნება უაღრესად დაკლული, მაშინ ვერ აისახება ასეთი რამეები, რადგან რეესტრში სახელმწიფო საიდუმლოებები, ასე ვთქვათ, ისე რომ ჩანდეს, რას ეხება, არ შეიძლება იქნეს ასახული. სწორედ ამიტომაც იყო ერთ-ერთი შენიშვნა ის, რომ სახელმწიფო საიდუმლოებას არ უნდა მიეკუთვნოს ამდაგვარი რა. უნდა დარჩეს ისე, როგორც აქამდე იყო. გვაბლობთ. დიდი მადლობა. სხვა თანამომხსენებლებს ხუსურთ გამოსვლა.